1400 წელს თემური რომ საქართველოს გაეცალა, გიორგი მეფე მოოხრებულ ქვეყანაში წესრიგის დამყარებას შეუდგა. შინა გამცემებს დაერია და აქა-იქ დატოვებულ მტრის გარნიზონებს მუსრი გააუვა. კოლას ველზე კი ლანგმა მძიმე ბრძოლებით მოქანცული ჯარი მოაწესრიგა, დაიძრა და დიდი დანაკარგის ფასად აიღო ქალაქის სივასი, რომლის დამცველებიდან მუსულმანები ამოჟლიდა, ხოლო 4000 სომეხი ცოცხლად დაამარხვინაო გადმოგცემს ჰაფეზე აბრი. შემდეგ დაიპყრო ალეპო, ქალაქ დამასკოში მოქალაქეთა მოკვეთილი თავებისგან კოშკები აღმართა. შევიდა იერუსალიმში და სოლომონის ტაძარში ილოცა, აქედან წასულმა მოილოცა მექა და მედინა, ხოლო ბაღდათისკენ მომავალმა 50000 მეომარი გამოაგზავნა 5 სარდლის მეთაურობით საქართველოში. ქვეყანაში რომ არ შემოეშვა, გიორგი მეფემ მოლაპარაკება გამართა სარდლებთან და დაპირდა, რომ პირადად გამოცხადდებოდა თემურის ბანაკში. თემურმაც არ დააყოვნა და მოციქული აფრინა მეფესთან. თავისი პირობები წაუყენა. ლენგი უკვე შამქორში იდგა, როდესაც მოციქული უკან დაბრუნდა და თან ქართველების დელეგაცია მოიყვანა. მათ სათავეში კონსტანტინე ბატონიშვილი ედგა. ამჯერად თემურმა გიორგის დაპირება მის ბანაკში გამოცხადებაზე რატომღაც გადაივიწყა და ქართველები პატივით მიიღო. ლანგმა კონსტანტინესაგან შვიდად მოისმინა მეფისაგან შემონათვალი საზავო პირობები, რაც იმას ითვალისწინებდა, რომ საქართველო გადაიხდიდა ყოველწლიურ ხარკს და გამოიყვანდა დადგენილი რაოდენობის ჯარს მის ლაშქრობებში. სანაცვლოდ თემურისგან ქვეყნის ხელშეუხებლობას ითხოვდა. ნეზამ-ად-დინის ცნობით საჰებ ყერანს მიუღია გიორგი მეფის წინადადება და ზავიც გაფორმებულა წერილობით, რომელშიც სხვა პუნქტებთან ერთად ყველაზე საკვირველი ის იყო, რომ დიდი დამპყრობელი ხელშეუხებლობას აღუთქვამდა საქართველოს მრევლს. ნეზამ-ად-딘 შამის ცნობით ზავით დიდად კმაყოფილ თემურს ქართველებისთვის დაუყვავებია, ხალათები უბოძებია და შინ გამოუსტუმრებია მშვიდობით. მაშასე 1401 წლის სექტემბერში შამქორში დადებული ზავის შემდეგ თემურლენგი მშვიდად გადაბარგდა ყარაბაღის ბანაკში გამოსაზამთრებლად. მაინც რატო დატკბა ასე ხეიბარი? განა 1 წლის წინ თვითონ არ იბრძოდა საქართველოს აღსაგველად პირისაგან მიწისა. თუ 1400 წლის შემოსევისას ჩვენი ქვეყანა დაზარალდა, არც მის ჯარს დაკლებია ქართველებისგან ხოცვა-ჟლეტა, დაივიწყა ყველაფერი. არის დაიჯერა, რომ გიორგი მეშვიდე პირნათლად შეასრულებდა ზავის პირობებს. საქმე იმაშია, რომ ეს ზავი თვალთმაქცობა იყო და მეტი არაფერი. გიორგი მეფე ამით დროს იგებდა ძალების მოსაკრებად შემდგომი ბრძოლებისთვის, ხოლო თემურლენგმა მოსისხლე გურჯებთან დადებული ზავით ზურგი გაიმაგრა უძლიერეს მტერთან დატაკების წინ. იმ ადამიანთან გადამწყვეტი ბრძოლის წინ, ვისაც მთელი ევროპა შიშით შეხურებდა. ჯერ კიდევ მე-14 საუკუნის მეორე ნახევრიდან ოსმალებმა დაიმორჩილეს სერბეთისა და ბულგარეთის ქალაქები, ხოლო 1389 წლიდან მათმა სულთანმა ბაიაზეთ ილდირიმმა მთელი ტერიტორია დაიპყრო ეგეოსის ზღვიდან დუნაიმდე. ქალაქ ნიკოპოლთან 1396 წელს გამართულ ბრძოლაში მან სასტიკად გაანადგურა საფრანგეთის, უნგრეთისა და პოლონეთის ჯვაროსან რაინდთა გაერთიანებული არმია და ბალკანეთს შეესია. უკვე 1400 წელს ოსმალებმა ხმელეთიდან ალყა შემოარტყეს კონსტანტინოპოლს. ბრძოლები მძვინვარებდა ატიკასა და პელოპონესში. ევროპის ბედი სასწორზე იდო და ასეთ მძიმე დროს მოევლინა მას მხსნელად თემურლენგი. კონსტანტინოპოლი და შეშფოთებული ევროპელი მონარქები დახმარებისთვის ელჩობაზე უგზავნიდნენ აზიის დიდ დამპყრობელს. მათთვის სასარგებლოდ ამ დროს უკვე მომწიფებული იყო დაპირისპირება თემურსა და ბაიაზეთ სულთანს შორის. ლანგს არაფრად ეჭაშნიკებოდა ძლიერი ოსმალეთი თავისი სამფლობელოების გვერდით.
თავის მხრივ, ევროპისთვის რისხვა სულთანი არავითარ დათმობაზე წასვლას არ აპირებდა შუა აზიიდან მოსულ დამპყრობელთან. 1402 წლის 28 ივლისს ქალაქ ანკარასთან თემურ ლენგი და ბაიაზეთ ილდირიმი ერთმანეთს დაეტაკნენ. მემატიანის სიტყვით არ ნახულად სასტიკ ანკარის ომში გვამი გვამზე ისე ეყარა საომარ ველზე, რომ თურმე მხედრები ცხენებს ვეღარ ძრავდნენ ადგილიდან და სისხლის ნიაღვარი მკვდრებს ადგილს უცვლიდა. ბრძოლა თემურის ბრწყინვალე გამარჯვებით დამთავრდა და ბაიაზეთი ტყვედ ჩაიგდო ხელში. ბაიაზეთი ცალთვალა ყოფილა და როდესაც ის ლენგს მიგვარეს, სიცილი წასკდა თურმე თემურს. იწყინა ბაიაზეთმა. მაღალფარდოვნად მოახსენა, დღეუღამოდ არ არსებობს და ბოლოს ყველანი მიწად ვიქცევითო. ლენგმა უთხრა, ღმერთს ვიმოწმებ, ჩემს საამებლად არ გამიცინიაო. უბრალოდ იმაზე გამეცინა, ჩემისთანა კოჭმა და შენისთანა ცალთვალამ ეს 200,000 კაცი რო შევაჯლიტეთ ერთმანეთსო. თემური მაშინ 66 წლის იყო. გურჯებთან ომი ჯერ დამთავრებული არ ჰქონდა, თორემ ევროპაში ლაშქრობაზეც არ იტყოდა უარს. ამიტომ ანკარის გამარჯვებიდან 3 დღის შემდეგ არქიეპისკოპოს ჰალიფანტელის ხელით წერილები მისწერა საფრანგეთის მეფე შარლ მე-6-ს, ინგლისის მეფე ჰენრიხ მე-4-ს და სხვებს. ვაჭრობას თავაზობდა. ვაჭრები ხომ მშვიდობის აყვავებას უწყობენ ხელსო. მათი სულთამხუთავის სულთანის განადგურებით გახარებულმა ევროპელმა მონარქებმა შეშფოთებული გულები დაიცხრეს და სასწრაფოდ აფრინეს სიამტკბილობის წერილები თემურთან სავაჭრო ხელშეკრულებებთან ერთად. მათთვის ხომ ერთობსარფიანი იყო სავაჭრო კავშირი იმ ადამიანთან, ვინც უკვე შორეული აღმოსავლეთიდან ევროპის მისადგომებამდე აკონტროლებდა საქარავნო გზებს, რომლებიც აი ასე იყო დაქსელილი. მაშინ სწორედ მათი მნიშვნელობის გამო გადაიტანა ამ ქალაქებმა თემურის გამანადგურებელი თავდასხმები. ჩვენ ადრე უკვე გვქონდა საუბარი იმაზე, რომ თემურმა ჩრდილო კავკასიაზე გამავალი ერთადერთი მთავარი საქარავნო მაგისტრალი დაკეტა 1395 წელს. ხოლო წინა აზიასა და კავკასიაზე მდებარე საქარავნო გზებიდან მას ევროპისკენ მოსახერხებელ მარშრუტად მიაჩნდა ეს გზა, რომელიც საქართველოზე გადიოდა და უმოკლესი იყო დასავლეთისაკენ. სწორედ ეს უმდიდრესი სავაჭრო არტერიები იყო ალაფის ხელში ჩაგდებასთან ერთად თემურ ლენგის დაუსრულებელი ბრძოლების მიზანი წინა აზიაში და ამის გამოც ცდილობდა ის საქართველოს ფესვიანად მოთხრას. ოსმალთა განადგურების შემდეგ თემურმა მთელი წინა აზია მოარბია. დიდი დამპყრობელის თვალსაჩინოზე აღარ დარჩა სახელმწიფო გურჯისტანის გარდა მის ფეხებთან რომ არ გართმულიყო. და ახლა უკვე ჩინეთის კედლიდან ხმელთაშუა ზღვამდე და ინდოეთის ოკეანიდან რუსეთის სტეპებამდე გადაჭიმული იმპერიის იმპერატორი გალიაში ჩასმული ოსმალთა სულთანით 1403 წლის ზაფხულში ისევ საქართველოს საზღვრებს მოადგა. ყარში მდგარი თემური გიორგის უთვლიდა, პირობა შეასრულე და ჩემს ბანაკში გამოცხადდიო. გიორგი მეფემ კარგად იცოდა ლენგთან მისვლით ვერც საქმეს უშველიდა და ქვეყანასაც უპატრონოდ დატოვებდა. და ამიტომ საჩუქრები და ახალი ზავის პირობებით აღჭურვილი კონსტანტინე ბატონიშვილი გაუგზავნა თემურს. ნეზამ ად-დინ შამის მოწმობით გიორგი იწერებოდა, თუ თქვენი სურვილი მორჩილება და სამსახურია, მზად გახლავართ. ხარკს გამოვაგზანი და რაც მიგვეთითება შევასრულებთ, ოღონდ ახლა იმის გამბედაობა არ მყოფნის თქვენს წინაშე მოვიდე, რადგან ორივე მხრიდან დიდძალი სისხლია დაყვრილიო. გურჯების ქედმოუდრეკელი მეფე ასეთი დამტკბარი წერილებით თავს რო უქონავდა, ეს კარგად იცოდა გამჭირე ახმა ხეიბარმა, მაგრამ რატო აკეთებდა ამას? აი ელჩები რო გაისტუმრა მოსასვენებლად, იქვე ყურში უჩურჩულეს თავისმა ვეზირებმა. ასე მოახსენეს, ზაფხულია და საქართველოში დათავთავებული მოსავალი უკვე ფეხს ედგასო. გიორგიმ თუ მისი აღება და საომარი ბეღელის გამოსება მოგვასწრო, მერე გურჯებთან ომი ძალიან გაძნელდებაო.
შარაფადინი გადმოგცემს, რომ ამ თათბირის შემდეგ თემურლენგმა მეფის საჩუქრები ვეზირებს მიუყარა, მისი ელჩები საპატიო ტყვეობაში დაიტოვა ბანაკში, ხოლო სარდლებს უბრძანა საქართველოში შესულიყვნენ და მოსავალი თვითონ აეღოთ. ამ დიპლომატიური თამაშის მიღმა იმაზე მინდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება, რომ 1400 წლის გამაპარტახებელი შემოსევის შემდეგ ქართველებს მიწა ისევ მოუხნავთ და უხმოსავალს ელოდებოდნენ. ასეთი იყო მაშინდელი საქართველო, სადაც ხმალი და გუთამი, ერი და ბერი, დიდებული და გლეხი უძლიერესი მტრისგან ქვეყნის გადარჩენას ყველაფერს ახმარდა. მოსავლის ასაღებად საქართველოსკენ გაძრული მტრის ჯარის ამბავი რომ შეიტყო გიორგი მეფემ, დახიზნა ყოველივე ქართველი მომკეს მოსავალი და წარიღეს თვისთა თანაობ. ხოლო ის ყანები კი, რომელთა აღებაც ქართველებმა ვერ მოასწრეს, ლანგის მეომრებმა გალეწეს და ბანაკში დაბრუნდნენ. ვისაც თრიალეთზე ალგეთის სიმწვანიდან ამოზიდული ბირთვისის კლდე უნახავს, აღარ გაუკვირდება, რატო აღწერდნენ თემურლენგის ისტორიკოსები მას ზღაპრულად და მისთვის გამართულ ბრძოლებს უმძიმესად. მტერმა 1403 წლის ივლისში შემოარტყა ბირთვის სალყა. თვითონ თემური 3 აგვისტოს მოსულა მის დასათვალიერებლად. მაშინ თურმე ბირთვის 30 დიდაზნაური იცავდა და 150 მეომარი თორელის ხელმძღვანელობით. მათ სურსათი თავზე საყრელი ჰქონიათ. მოინ-ად-დინ ნათანზის ცნობით ქართველი მეომრები თურმე ამ კლდეზე გადმოდგებოდნენ მტრის დასანახად და სიმღერითა და ღვინისმით ირთობდნენო თავს. თან საჰებ ყერანს უშვერი სიტყვითაც მოიხსენიებდნენ. ციხეების აღებაში გაწაფული სარდლები ლანგს არწმუნებდნენ, ბირთვის ვერაფერს დავაკლებთ, მოალყე ჯარი მიუჩინოთ და მასზე დროს ნუღა დავკარგავთ. თემურმა კი პირიქით ყოველი მხრიდან დაუშინა ციხეს ოცმანიანი ლოდები და მის საპირისპიროდ კოშკებიც კი აღამართინა, მაგრამ ვერას გახდა. ბირთვისის ფრიალოდან დაგორებული ლოდები და ნასროლი ისრები მუსხს ავლებდა მის მეომრებს. ერთთვიანი ამაო ბრძოლების შემდეგ ერთ ბნელ ღამეში სამხრეთის ფრიალო მხრიდან, საიდანაც ქართველები მტრის თავდასხმას ვერაფრით წარმოიდგენდნენ, ლანგმა კლდეზე ცოცვაში გაწაფული მუქრითები აუშვა ციხეზე, რომლებმაც სიმაგრის კარებჭე შიგნიდან გახსნეს. სისხლის მღვრელი ბრძოლის შემდეგ ბირთვისი დაეცა. თემურმა თორელს და ცოცხლად გადარჩენილ სხვა ქართველებს წამებით ამოხადა სული. მათმა თავდადებამ ოქროს დრო დააკარგვინა ხეიბარს, რადგან შემოდგომა დგებოდა და მტრისთვის ბუნებრივ ხაფანგად ცნობილ დასავლეთ საქართველოზე ლაშქრობა, სადაც გიორგი მეფე იდგა, უკვე სახიფათო იყო. აი აქ სადღაც ზემო ქართლის ველზე დიდი ყურულტაიყრილობაზე შაბაასი გამართა თემურმა თავის სარდლებთან. გადასულიყვნენ თუ არა დასავლეთ საქართველოში სალაშქროდ. გაუთავებელი ბრძოლებით მოქანცულ სარდლებს დიდად არ ეჭაშნიკებოდა დუღრან ტყეებში ჩაფლული იმერეთის მძიმე ლაშქრობა, მაგრამ თემურმა დაჟინებით მოითხოვა, ერთხელ და სამუდამოდ უნდა გადავწყვიტოთ გურჯების ბედი და ეს ქვეყანა ისლამის არეში მოვაქციოთ. ჩვენებური კოლხური მუხა ის ხვაგან არ სათხარობს. მაშინ ლიხის ქედსაკეთ ქუთაისამდე სწორედ ასეთი გაუვალი ტყეები იყო და ადვილი წარმოსადგენია გაშლილ ომს შეჩვეული მტერი რა მდგომარეობაში ჩავარდებოდა. თანაც მათზე ყოველი მხრიდან ხაფანგი იყო დაგებული და ის არის იყო მომართული. დაცარიელებულ იმერეთში ჩაღათაელებს ჯავრი ხეხილის ბაღებზე, ვენახებზე და ეკლესიებზე უყრიათ. ასე მისულან ქუთაისამდე. თემურის ისტორიკოსები კრინცაც არ ძრავენ აქ არსებული ციხესიმაგრეების აღებაზე, აღარც იყო ამის დრო.
უკვე ზამთარი ახლოვდებოდა, ლიხის ქედზე მალე ჩამოთოვდა და მთებით გარშემორტყმულ დასავლეთ საქართველოს ტყეებსა და ჭაობებში ჩარჩენილ მტერს კარგი არაფერი მოელოდა. ამ პირობებში ზღაპარს გავდა ბრძოლის გაგრძელება რაჭა-ლეჩხუმის, სვანეთის და აფხაზეთის მიუვალ მთებში გამაგრებული ქართველების წინააღმდეგ. უსაშველოდ გაჭიანურებული ომის გამო ლანგის ბანაკში მოლაშქრეთა შორის უკმაყოფილება მიმატა. თემური გრძნობდა, რომ შეიძლება ყველაფერი კრახით დამთავრებულიყო. ზავი ახლა მისთვის შვება იქნებოდა, მაგრამ სადღაც იქ მიუვალ მთებში გამაგრებული გიორგი მეფისგან ჩამი-ჩუმიც არ ისმოდა. დაუმარცხებელ დამპყრობელს ამბიცია აღჭობდა, მისი პატივმოყვარეობის დასაკმაყოფილებლად ხომ ინიციატივა ზავზე ქართველების მხრიდან უნდა წამოსულიყო. გამოსავალიც მოიძებნა. სპარსული და სხვა წყაროები გადმოგცემენ, თემურის ბანაკში მყოფმა ქართველმა ტყვეებმა ფარულად მისწერეს გიორგი მეფეს შექმნილი მდგომარეობის შესახებ. ეს გააკეთა კონსტანტინე ბატონიშვილმა, რომელიც ყარსში ელჩობის შემდეგ საპატიო ტყვეობაში ჰყავდა ლენგს. აი ასე გაფორმდა ნანატრი ზავი, რომლის პირობებიდანაც აღსანიშნავი მხოლოდ ის არის, რომ თემური ცნობდა საქართველოს როგორც ქრისტიანულ სახელმწიფოს. ამით კი მისი დიდი გეგმა ჩვენი ქვეყანა მოექცია ისლამურ არეში საბოლოოდ დაიმსხვრა. შემდეგ სასწრაფოდ დატოვა იმერეთი, ქართლის ველი გადმოიარა და თბილისში მოსულმა, ისე რომ გურჯებთან დადებული ზავი არც კი გახსენებია, ჯავრი ქალაქის ეკლესიებზე იყარა. როდესაც ჩვენი ძველთა ძველი ეკლესიების კედლებს შეხედავთ, კარგად დააკვირდით მათ. თითქმის ყველა მათგანს ეტყობა თემურის ნახმლევი. აი როგორც ჩვენს ლურჯ მონასტერს. აი თამარის დროს ნაშენი კედელი, რომლის დანგრევაც როგორც ჩანს თემურის მეომრებს ვერ მოუხერხებიათ. სამარყანდში დაბრუნებული ლანგი ხენას მიეცა. 1404 წლის ნოემბერში ხმა გავრცელდა დიდი საჰეპყერანი კუდებაო. ეს თემურის ხრიკი იყო, რადგან ჩინეთზე აპირებდა მოულოდნელ თავდასხმას და ჭორები თვითონ გაავრცელებინა. მერე სამარყანდიდან ჩუმად გაიპარა. ჯარებს ქალაქ ოთრარში მოუყარა თავი და ჩინეთზე ომის სამზადისში მყოფი 1405 წლის 18 თებერვალს მართლა მოვიდა. წამოასვენეს და გურემირის მავზოლეუმში დამარხეს. მისი სიკვდილისთანავე ატყდა ბრძოლა შთაომავლებს შორის, რის გამოც სულ მალე დაიშალა სისხლით და შიშით შეკოწიწებული იმპერია. მატიანის ცნობით, ბოლო შემოსევის შემდეგ გიორგი მეფემ ყვალად იპყრა საქართველო მოოხრებული და იწყო შენებადა. ჟილეტდა ქვეყანაში დარჩენილ მტრის გარნიზონებს. მერე შეტევაზე გადავიდა და სამეფო საზღვრებთან თემურისგან დატოვებულ ურდუებს დაერია. მირხონდის ცნობით, დალაშქრა განჯა და ნახჭევანი. ესპანელი რუი გონსალეს დე კლავიხოს გადმოცემით, გიორგი მეფეს არზრუმი და ანიც დაულაშქრავს. თავრიზამდე მისულა და ბევრი ქალაქი გაუძარცვავს. ამავე ლაშქრობისას გაუნადგურებია თემურის შვილიშვილის ომარ მირზას მიერ მის წინააღმდეგ გაგზავნილი ჯარი. გიორგი ამ ბრძოლებით მომთაბარეთა ურდუებისგან ათავისუფლებდა საქართველოს მისადგომებს და თან სახელმწიფო ხაზინას ავსებდა აღებული ალაფით. ამ დროს ომებით გადაქანცულ საქართველოს ახალი მტერი შავბატკნენი თურქმანები შემოესია. გიორგი მეშვიდე სწორედ მათთან უთანასწორო ბრძოლაში დაიღუპა 1407 წელს. მეფის ცხედარი კონსტანტინე ბატონიშვილს მოუსვენებია და გუმბათ მორღვეულ სვეტიცხოველში დაუგრძელავს. ჩვენში ხშირად გაიგონებთ გიორგი მეფის აუგად ხსენებას, თითქოს მისმა ქედმოუდრეკელობამ მაშინ ქვეყნის ნგრევა მოიტანა, შედეგად და მეტი არაფერი. არადა თუ დღეს საქართველო დასავლური ქრისტიანული სამყაროს ნაწილია, რითაც ასე ხშირად ვიწონებთ ხოლმე თავს, გიორგი მეფის დამსახურებაცაა იქ.
ფეხად რო შემოიარო ჩვენი ქვეყანა კაცმა, ვერსად წააწყდები წარწერას, რომელიც მიგანიშნებს გიორგი მეშვიდეს სახელს. ვერც სვეტიცხოვლის იატაკზე ამოიკითხავთ, რომ ამ ტაძარში განისვენებს მეფე, რომელმაც თემურლენგ საქართველოს ხელიდან გამოგლიჯა. გააგრძელე საქართველოს ისტორია.